მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება 78 კარის ტარო. აი ეს. ასე თემაზე სამი მნიშვნელოვანი მომენტი, რომელიც ძალიან გაგახარებთ უახლოეს დღეებში. ვნახოთ რა არის ის სამი მნიშვნელოვანი მომენტი, რომელიც ძალიან გაგახარებთ თქვენ. მივყვეთ. Dacă videoclipul este bolom de visat, ai interesat de tema, da, gageba, turaun, da, iosi, sami, nișnulovani momenti, romelic, modis, fens, bedis, haz, romelic, gaga, harep, te vom nahot. Dar roga išli bas chemis mihedvit, te vom nahot ce vechi tot rahteba. Pirveli, pirveli și ghitua. Პირველი შეკითხვა როგორ ხედავთ თქვენ? ეს არის ტრადიციული შეკითხვა. მეორე. სულიერი მდგომარეობა, რომელიც მართავს თქვენ ცხოვრებას, აი ესეც გაგრული ხელით მიწერია და მეორე, ესე იგი სულიერი, თქვენი სულიერი მდგომარეობა, რომელიც გარკვეულწილად მართავს თქვენს ცხოვრებას. ჩვენს ფიქრებს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ჩვენი ფიქრები მართავენ ჩვენს ცხოვრებას. ამიტომ უნდა ეცადოთ ყველანაირად, რომ იყოს გქონდეთ ძალიან დიდი პოზიტიური ფიქრები, იმედიანი ფიქრები, რწმენიანი ფიქრები. მესამე, რას ცდილობთ? Anu razeb saubrot, ese igi sami mnishnulovani momenti, romelit zalian gagaharebt uakhloves dghebshi. Rasas tkven tsdilobt, ai es ari mesame, rasas tkven tsdilobt. Meotkhe. Meotkhe. Ras zarmoadgens tkveni tskhovreba. Ai rars. Როგორი განწყობა არის, როგორი ენერგეტიკა თქვენი მიდგომა ცხოვრების მიმართ. ნახოთ, ეს არის მეოთხე, ხო? მეოთხეც აქ დავსვათ. აი ესე მეოთხე. მეხუთე, რას იმსახურებთ სამყაროდან? ნახოთ, რას იმსახურებთ. და მეექვსე, რა გექნებათ? რას დაიმსახურებთ და რა გექნებათ? რა მოვა თქვენთან? ანუ პირველი. Პირველი, ესე იგი, პირველი როგორ ხედავთ თქვენ? ნახოთ, თქვენ როგორ ხედავთ? აქ ჩანხართ როგორც მონეტების მეფე. ეხლა ამ ეტაპზე თქვენ ფინანსურად წესით არ უნდა გიჭირდეთ, მაგრამ მეტი გინდათ, ნახეთ? მეტი გსურთ. ესე იგი, რაზე ვსაუბრობთ? სამი მნიშვნელოვანი მომენტი, რომელიც ძალიან გაგახარებთ უახლოს დღეებში. თქვენ ფინანსური კეთილდღეობა ასე თუ ისე ბევრზე უკეთესად ხართ, მაგრამ თქვენ მეტი გინდათ. აბა ვნახოთ, შევეკითხოთ ერთი. რაღაცა დასახული მიზნები გაქვთ თქვენ, ხო? რაღაცა გაქვთ. მეორე, თქვენი სულიერი მდგომარეობა, რომელიც მართავს თქვენ ცხოვრებას. აბა ვნახოთ, თქვენი სულიერი მდგომარეობა. Rat smartaus când schorebas, nu, esari zalenisetii, schorebis halisi, schorebis sihbaruli, ghiwart kartoba, ghiwart pozitivi, nu, las ghiwart smagrant, cu engansa, cu trebit ghiwart damis gareșet, cu enubralot, zalen moit scandit. Stilop trom sheik, mnat aeseti situație, de zalen gargie, zari etguari nici, trom adamian sheuzli aseti momente bishek, mnat diah, imitorot chuen mitrek ele bagok, nu ragas naira depresii, skenda, suragas dat cu nu lobby, skenda, adamian iromet stilop trom aeseti naira gai bedinirus, tavi, tavi si oveli dre, tavi si oveli წუთი, ცხოვრების ყოველი წუთი, რა ჯობია მას? Ეს ნიჭია უკვე, ეს არის ნიჭიერება ხალხო. რომ ადამიანი, რომელსაც აქვს ეს ნიჭი, რომ აი ყოველი წუთი იყოს ესეთი ბედნიერი და ესეთი ნაყოფიერი და ესეთი სავსე, ემოციურად სავსე. მესამე, რას ცდილობთ? აბა ვნახოთ, რას ცდილობთ. რასაც ცდილობთ. Rasat stilopt, am ovida metrameti arcani. Nu, tkveni miznebi chans akrom, imiti arhat, ma opili, rats gakut, mihceuli, ristisat mihceviat, cotarios arkopnites, da, cotarios kierada, samkaros romaru arses,
რომ არ უყარს ეს რა, რა არ უყარს, იცით? აი მეტი და მეტი რომ უნდა ადამიანს. ზედმეტობაა ეს უკვე, ეს მის ზედმეტებია უკვე. იმიტომ რომ აქ ჩანს რომ თქვენ კმაყოფილი ხართ, ბევრზე კარგად ხართ თქვენ მატერიალურად, ბევრზე კარგი გართობები გაქვთ თქვენ, გესმით? თქვენ ცხოვრებაში ღმერთმა მოგცეთ, ღმერთმა ბედნიერად გამყოფოთ. მაგრამ მეტი და მეტი გინდათ თქვენ, რაღაც ამბიციურობა ჩანს აქ. Gesmit ambițiuroba da ცოტა ეს სამყაროს არ მოსწონს. Მეოთხე, რას წარმოადგენს თქვენი ცხოვრება? Რას წარმოადგენს თქვენი ცხოვრება? Აბა ნახოთ, როგორი ცხოვრება შექმენით თქვენ. Ეს არის ხუთიანის კვერთხები. Ხუთიანის კვერთხები ნახეთ, აი აქ ჩანს თითქოს მიუხედავად იმისა, რომ თქვენ საერთოდ შეგიძლიათ, აი რასაც დაისახავთ ხო მიზნად, რომ იმას აღწევთ. Magram ari ragața momente biroța, momenti ufrosar, ari ragața momenti, ar vici șeleba ești congratul pirone, pa ești ostu congratul pirone bismier, șecnili ragața situația, rom, ai is vera iretra, is verda laș creta, se utcata, ai is ucma copile bisșec znebagat. Șeleba ești ostu ceaget ilia ragața, ai is arebi, ari ceaget ilia, da, imaș cirdeba, uroda, gamtreva, da, asește. Mogat gedzneleba, tu când am ragața, კონკრეტული სიტუაციის გარღვევა, თუმცა არის პერსპექტივა. Თუმცა არის პერსპექტივა, რომ თქვენ იცით როგორი სიტუაცია, აი სიტუაცია, რომელსაც თქვენ ებწვით, გეჯიუტებათ. Თითქოს თქვენი არ არის, მაგრამ არა თქვენ ცდილობთ რომ იყოს თქვენი. Არა ისიც გიმტკიცებთ რომ არა თქვენი არ არის, არა თქვენ წუნტკიცებთ რომ ქენია სიტუაცია. Ну, რაღაც აი ესეთი შეურიგებელი წინააღმდეგობა გაქვთ თქვენ ამ სიტუაციასთან, ან კონკრეტულ პიროვნებასთან, რომელსაც მოყავს აი ეს სიტუაცია. Ეს იყო მეოთხე. ხლა მეხუთე, რას იმსახურებთ სამყაროდან? ნახოთ, რას იმსახურებთ სამყაროდან? Ох, თქვენ მე მგონი ისეთ ვარსკვლავზე ხართ დაბადებული, რომ აი თავიდანვე ფინანსებით დაიწყო, ფინანსების მეფე. Da, ფინანსების მონეტები, რას იმსახურებთ? Აი ამას იმსახურებთ, რაღაც რაღაცების გამო. Შეიძლება ქველმოქმედი იყოთ, რაღაცა გაცემული გაქვთ, რაღაცა დიდი ენერგიები აქვთ, ენერგიები გაქვთ გაცემული. Საჩუქრები, პატივისცემა, სიყვარული, გესმით? Აუცილებელი კი არა ფული გასცეთ. Შეიძლება გასცეთ ყურადღება, გესმით? ყურადღება, გვერდში დგომა, თანადგომა. Da, ასე შემდეგ. Ai ამის გამო თქვენ იმსახურებთ მატერიალურ, ძალიან დიდ მატერიალურ კეთილდღეობას. Da, შემდეგ მეექვსე. Მეექვსე, რა გექნებათ? Ნახოთ, რა გექნებათ? Აქ ჩანს ხმლების პაჟი. Ai როგორც ასეთი მამაკაცების თემა ცოტა არ იყოს, არ არის თქვენთან დალაგებული თქვენ ცხოვრებაში, იცით? Მატერიალურად იხარეთ, ფინანსურად აი გზა გაქვთ ხსნილი, მაგრამ პირად საკითხებში არის რაღაცა ჩაკეტილობა. ჩაკეტილობა და აბა ვნახოთ ერთი. Ვნახოთ ერთი პირად საკითხებში, აი როგორ ვხედავთ ახლა ჩვენ ამ პიროვნებას. Am პიროვნებას. Აი ნახეთ აქ რა მოვიდა, ექვსიანი ხმლები ამოვიდა. ექვსიანის ხმლები, ეს არის პიროვნება, ნუ ეს თქვენ ხართ. Ეს თქვენ ხართ, მაგრამ სიტუაციას ან პიროვნებას თქვენ სწორად ვერაფასებთ, გესმით? Სწორად. Აი უყურებთ ისე როგორც თქვენ გინდათ, მაგრამ მის მიღმა, აი როგორც მედალს აქვს ორი მხარე, ხო, ერთი წაღმა, ერთი უკუღმა, ისე ამ პიროვნებას აქვს წაღმა და უკუღმა. აი იმ წაღმა მხრიდან თქვენ დაგატყვევათ, თქვენ შეგაყვარათ თავი, თქვენ მოგაწონათ თავი, მაგრამ არის კიდევ მეორე მხარე, რომელსაც თქვენ ამ ეტაპზე ვერ ხედავთ. ან შეიძლება ხედავთ უკვე, მაგრამ უარს ვერ ამბობთ, რაღაც ესეთი მომენტებიც არის. Მოკლედ, თქვენ ჩაახართ აქ სიტუაციაში, როცა ადამიანს სჭირდება დახმარება. Აი, როცა მეგობრის დახმარება სჭირდება, როცა
სამყაროს დახმარება სჭირდება, რომ რაღაც აგიხილოთ თვალები, დაგეხმაროთ, რაღაც დაგამშვიდოთ, ხო გესმით, დაგამშვიდოთ. აბა ნახოთ ერთი შემდეგ რა ხდება. Tu gămurște băsit, îi vine vint da gămșui dept. Echla, erta derti, rad tcun găgevept aris estema. Tore danar ceni, finansuri să gătrebe. Aici avela peri, mult esrige boliga vut xutianze. Am xolot aici să gătrebe romerit să da găpi crepta, jiu topticit, rogortu aici caven aici ep irad să gătrebe ragat. Ii se verga cu togost tcun gîndat. Abam nașoate tirahte bag. Nu, didi survili ar rupi rața gîtreb și conde talage bulu gălă peri, situația survili aris. Da, minda gîtreb rom am urtier toba, ai rața urtier toba și hohat, ai am urtier tobis gang orneba, saciro, reabilitația, reanimația, roituien, ai rața energeticul donesei, cit, imit oro, energie bi aris hvada shva. Aia camovita, espirovne baromelis tavisa samtkiceps, umeit stilops, un alatsnerat, morcile bași haftet. Rad tkventan argamova. Argamova tkventan. Imaze met imorcile bat, tkvengan argamova, ampirovne bas, imitor tkvenuk e morcile hartkesmit, tkvenuk e ala persagete, trace gizliat, da. Ampirovne bas meti un, dar agața okroste vzida meba durisavit amovida ehlam, amovida ehlam, acrom, zegi, okroste vzat romoindom, eps, tviton gesmit, tviton okroste vzis plobelo bat romoundeba. Ragaț aiseti situația, ampirovne bas meti da meti moundeba, aia met da metși, tkven Tkvenzak da gargavt. Abab nahot erti tkven. Ese gi shekitva ak aris aseti sami mishnolovani momenti, romelit zalyan gagakharebt uakhloes dghebshi. Nu erti momenti aris is rom finansuri ketildgheoba garantirebuli gakt samqarodan, aes modis tkvenken. Abab nahot idev ra momentebi modis, erti ori momenti vnahot uakhloes dghebshi tu ara da erti mains. Nahot sami mnishnelovani momenti romeli zalyan gagakharebt uakhloes dghebshi shevkhedot erti kidev ra modis tkventvis meksi arkani amovida miznis miqceva amovida მე მგონი რომ თქვენ ანებებთ ამ პიროვნებას თავს და რაღაცა სხვა ურთიერთობას იწყებთ. Სხვა ურთიერთობას და თითქოს აი დიდი შვება იქნება თქვენთვის ეს, იცით? Აი ეს განთავისუფლება იქნება თქვენთვის დიდი შვება, რომ აი ამ ურთიერთობისგან თავი დააღწიოთ. თქვენი კმაყოფილება ჩანს. ნახეთ. Nahet ramagare carte biamode, scriani dar viani, scriani monetebi. Scriani monetebi ro es uke viciti se dat so materialura tuken gimartlept, da i nahet kidevra chans, ragaz gasagebebis inashet kehata, gasagebebis, pirda pil mishnul bit kiarar, so erkinis gasagebebi aramet. Gadat anetin mishnul bitar, so hute bit, rebusi viti kitheba, daros arganebi, anu, ram swadeshva, gasagebebis ichert helshi. Situație, bisinașe, tkebit. Sfadasul situație, bisu arcevanis, inașe, iknebit, kesmit, arcevanis. Imdeni arcevani, geknebat. Ești el bai gos piradi, sagit, hebi, ești el bai gos business, sagit, hebi, kesmit. Agaț aeseti. Ești zalian gargi argani, da, sfadasul, perspective, bis ișlibat, kvens, inașe. Perspective. Asta e, sami mnișnulovani, kiera, ești el bai metic, meti mnișnulovani, momentic, gamoștes, uahloves, perioci. Ai? Ai sari gasagebebi, samze metia, hoftebit. Ai sari perspektivebi, jari, ase utkvat. Perspektivebi, ukve danarcheni, ukve tkvenzia archevani, romels airchevt, gonivrulat, romels moiqenebt, ai ese, romels miuqenebt tkvens khasiats, tkvens shemartebas, tkvens imtsutier, ai im mdgomareobas, ram mdgomareobashits imqopebit. Ai ese ce mă gargă vom șenieri, gargă informația, ძალიან ძლიერი ადამიანი ხართ. Da, მინდა გისურვოთ რომ, ai, გისურვებთ, ai ასეთი informația, ასრულებული იყოს თქვენზე მეტი და მეტი საუკეთესო, ერთმანეთზე საუკეთესო პერსპექტივები ქონოდეთ. Დანარჩენი უკვე თქვენიცით. Ai ese.
დიდი მადლობა რომ იყავით ჩემთან ერთად. დიდი მადლობა რომ მიყურეთ, რომ მისმინეთ, გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, შეაფასეთ ვიდეო, მოიწონეთ, დაალაიქეთ, თითოეულ თქვენ ლაიქს უნიშნულოა, ძალიან ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რატომ? იმიტომ რომ YouTube-ი ამოწმებს ჩვენს ვიდეოებს, აი ამ ლაიქების სიმრავლით და სიუხვით, რაც უფრო მეტ ადამიანს მოსწონს, ესე იგი უფრო ღირებულია ის არხი მაყურებლისთვის და მე მგონი რომ ღირებულია ჩვენი ეს საერთო არხი ჩემო მეგობრებო ჩემთვის თქვენთვის და უთქვენოთ მე არაფერი არ ვიქნებოდი და ნუ მეც რაღაცას ვაკეთებ ალბათ თქვენთვის იმიტომ რომ უკვე სადაც არის 16000 გამომწერი გახდება ჩვენ სარხზე რისთვისაც დიდი მადლობა. Didi madloba ჩემო მეგობრებო, ვისაც გამოწერილი გაქვთ აროს არხი, ვინც ახლა იწერთ, ვინც სტუმრის სტატუსით ხართ და ჯერ ვერ გადაგიწყვეტიათ რომ გამოწეროთ თუ არ გამოწეროთ. Მოკლედ ჩემო კარგებო, დიდი მადლობა რომ მომყვებით აი აქამდე. Ხო, რაც შეეხება პერსონალურად აროს კარტის გაშლის მსურველებს, შეგახსენებ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577383. Vimeorep 599 577 383. Damirege, dami mesijet, davtkvat dro saati da tkventvis gavshalot taro. Tkvensave shegitqvebze tkvenive chartulobit. Am informatsiit tkven iknevit gaptkhilebuli, anu sheiaragebuli. 599 577 383. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში damireget da ai esetnairat moxteba chveni shekhvedra. Minda gisurot jamrtveloba, bedinireba, kargat qopna da, khtishetsevna konodet. Momoval shekhvedamde.